დილამშვიდობის ნინო. დილამშვიდობის ნინო. დილამშვიდობის მაგოკო და მიესალმების სრულიად საქართველოს. ეს რამე სპეციალური მისალმება არ გვაქვს ჩვენ რომ მივესალმოთ? მოკლედ ერთი სიტყვით როგორ? ხვალ მიემგზავრებიან ჩვენი ტაიკვანდოს ფედერაცია უნგრეთში ბუდაპეშტში არის ტურნირი. ეს ღამე უფრო სწორედ და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება ამ ესე ვთქვათ ტაიკვანდოს ფედერაციის ხელმძღვანელი ლევან დილამშვიდობის. გამარჯობათ, მივესალმები სრულიად საქართველოს. დილამშვიდობის მოგესალმებიან ჩვენც რა თქმა უნდა. მოდი ვითხარი პირველ რიგში რა სპორტის სახეობა ტაიკვანდო. მე მგონი სწორედ ვერ გამოვთქო რა. კი, მაყურებელს შევეტყვით რომ ცოტა პატარა ექსერსაიზები დავიწყეთ დილა, მაგრამ არა უშავს. გავაგზავნებთ კარგად. ეს არის ტაიკვანდოს ITF-ის ფედერაცია, ITF ეს არის ასე თქვა ტრადიციული ტაიკვანდო სკოლა. არსებობს ტაიკვანდოს მეორე ძირითადი მიმდინარეობა, ესაა ოლიმპიური ტაიკვანდო. განსხვავებით მისგან ეს არის ტრადიციული ასე თქვა, რომელშიც არ არის მხოლოდ სპორტული მიმდინარეობა. ეს არის ხელებით, ფეხებით ბრძოლა, შეჯიბრით ტარდება რამდენიმე სახეობაში, მათ შორის არის სიმაღლეში დარტყმებში, რომელსაც ქვია სპეცტექნიკა, ბიჭებში. და ბრძოლასაც სწავლობენ, ხო? ანუ მხოლოდ ბრძოლაში არ არის, ეს მინდა აუხსნა კარგად. ტარდება სიმაღლეში დარტყმებში. სპეციალური ფიცრებია, რომელიც უნდა გატყდეს. ეს არის ძალისმიერი სახეობაც არის, ასე ვთქვათ. როგორც ხუჭიდი მაგალითად, სხვადასხვა სახეობებში ტარდება შეჯიბრი. ეს არ არის მხოლოდ ბრძოლა. არის გოგონებში ცალკე, ბიჭებში ცალკე. და როგორც იცი ლევან მაპატია გაწყვეტინებ, გოგონებში ძალიან პოპულარობით სარგებლობს ეს სპორტის სახეობა. იმიტომ რომ მე ვიცი, ჩვენ გყავს ბევრი გოგო არის აქ, ხო? გოგოების მოთხოვნილიდან გამომდინარე შევქმნით გოგოების ცალკე ჯგუფი, სადაც ვარჯიშობენ როგორც მოყვარულები, ასევე ასე ვთქვათ, ნაკრების წევრებიც. და დღითიდღე პოპულარობას იძენს, იმიტომ რომ ეს არის სახეობა, რომელიც უხდება არა მხოლოდ სხეულის კორექციას. ანუ კარგი არის, ასე ვთქვათ, სხეულისთვის, გოგოსთვის კონკრეტულად, მე უფრო გოგოსთვის მაინტერესებს, ლამას სხეულს უყენებს აქ ვარჯიში თუ რა შეგვიძლია? რა თქმა უნდა, დღესდღეობით ძალიან პოპულარულია, ასე ვთქვათ, ზუმბა მაგალითად, რომელიც უბრალოდ ცეკვა მაგალითად მუსიკის ფონზე. ეს არის იგივე საბრძოლო ცეკვა, ასე ვთქვათ, რომელიც მოიცავს საბრძოლო ილეთებს და მოსწავლეები, ასე ვთქვათ, დამწყებები თავის და უნებურად ეუფლებიან იმ ილეთებს, რომელიც მათ სხეულს და გონებასაც, ასე ვთქვათ, უხდება. ლევან, მოდი ვისაუბროთ, დღეს ღამე თქვენ მიემგზავრებით შეჯიბრზე. ანუ რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის ეს ტურნირი? მოდი მიხსენი კარგად რა შეჯიბრი არის და რა მოლოდინები გაქვთ თქვენ? სამწუხაროდ ამ შეჯიბრზე მივდივართ მხოლოდ 4 წარმომადგენელი საქართველოსდან. ეს არის საერთაშორისო ტურნირი, სადაც 10 ქვეყანა იქნება, მეტი არ იქნება. ეს არის ასე ვთქვათ, მსოფლიოს შესარჩევი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ იტალიაში ტარდება მაისში მსოფლიო. ეს არის ჩვენ სახეობაში, ამაზე დიდი ღონისძიება არ ტარდება, სადაც მონაწილეობს 100 ქვეყანაზე მეტი და წელს ვარაუდობთ, რომ როგორც გუნდი საქართველოსდან პირველად წარვდგებით. თქვენ წარგებით პირველად დარწმუნებულიო რომ წარმატებასაც მოიპოვებთ და შეიძლება ბავშვებთან გადავინაცვლო ერთ-ორი შეკითხვა კი ბატონო, კი ბატონო. ესე იგი მე ვხედავ ძალიან პატარა, ანუ აი ეს მაგალითად რამდენი წლის არის? გიო არის უკვე 6-ის. გიო რამდენი წლის ხარ? მოვიდე გიო შეთან, დილამშვიდობის გიო, რამდენი წლის ხარ შენ? 5-ის. 5-ის და მოგწონს აქ ვარჯიში? აი შეხედეთ, აი ესეთი მაგარი ბიჭი არის გიორგის და რატო გადაწყვიტე რომ დაგეწყო აქ სიარული? მოგწონდა ყოველთვის? კი. და რო გაბრაზდები, ყველას მოერევი, ხო მე? წავედით ახლა, მოდი მე აქ გოგოებსაც ხედავ, რა თქმა უნდა, დილამშვიდობის. ძალიან დამაინტერესა, საერთოდ როდესაც გოგო ესეთი სპორტით არის დაკავებული, ყოველთვის მიჩნდება ინტერესი რატო? აიმიტომ მეც მიყვარს ესეთი რაღაცეები, ორთაბრძოლები და ანუ დიდი ხანია რაც სამით ხარ დაკავებული თუ ბავშვობიდან გინდოდა ყოველთვის თუ რატო გადაწყვიტე? ბავშვობიდან რაღაც დილამშვიდობისა. ბავშვობიდან ყოველთვის მინდოდა. აი რაღაც საბრძოლო, თან მქონდა გადაწყვეტილი რა. ხო და მე აი ესე მეგობრისგან შემთხვევით მოვედი და ესე გავხდით ოჯახი, მთელი აქ ყველა ვინც. ძალიან ხედავ მე თქვენ ძალიან კარგია და იცით რა მითხარი, რამდენი ხანია რაც აქ დაგიხარ? დაახლოებით 9 წელია რაც და პროფესიულ დონეზე აგრძელებთ, აპირებთ გაგრძელებას, ხო და არ უკვე როგორც მოყვარული ალბათ. ვაპირებ, ვაპირებთ ხო? წარმატებებს გისურვებთ. მოდი მე ხო დროებით უნდა დაგემშვიდობოთ. მოდი მე შევუერთდები ჩვენს. იქნებ ცოტა წავივარჯიშო. არ ვიცი ხა აქ როგორ შევძლებ მე ამათთან ერთად ვარჯიშს, მაგრამ მეორე ჩარტოში შევეცდები იქნებ რამე მეც მასწავლონ. ლევან, შეიძლება მეც რო ვისწავლო მეორე ჩარტოში რამე?
აუცილებლად აქედან ისე არავინ არ მიდის რამე რომ არ ისწავლოთ. რა თქმა უნდა, თან მე მონაცემები ხელს მიწყობს რა სიტყვა. ნახავთ. თქვენ რო ხვალ მიემგზავრებით შეჯიბზე, ბუდაპეშტში, მაგაზეც ორი სიტყვით მითხრათ და მე ვარჩვენოთ რაღაც სიურპრიზები როგორ გომზადებ. კარგით. მოკლედ ტაიკვანდო ეს არის აღმოსავლური ორთაბრძოლა, კერძოდ კორეული. მარტივად გასაგები რო იყოს და ახმადი, ეს არის კორეული კარატე, ასე ვთქვათ, ჩვენც ვიქნებთ ხელფეხს თავის დასაცავად. ტაი ნიშნავს ნახტომში ფეხის დარტყმას, ესაა სიმბოლო თავისუფლების. კვონ ეს არის მუშტი, რომელიც არის სიმბოლო ერთიანობის, ძალის და დო ეს არის ცხოვრების გზა, დაბადებიდან ცხოვრების ბოლომდე. და რითი განსხვავდება ტაიკვანდო კარატისგან? ეს არის თვითონ თავისი მოკლედ ჩამოყალიბებული, არის განსხვავებული ტალღით და სუნთქვით. ეხლა ვნახავთ ჩვენ რამდენიმე ვარჯი, სადაც ეს ანუ რა მაინტერესებს? სხეულის წონის გამოყენებით მოძრაობა. ეხლა რო ვნახავთ ვარჯიშს, ჩვენ მაყურებელს მინდა ვაჩვენო, ჩვენი ბიჭები რო ხვალ გაემგზავრებიან ბუდაპეშტში, რა შეჯიბრებები გელოდებათ წინ. მოდი დავიწყოთ, შენ არ ვიცი მე. ხო, თან ავხსნათ. ხო, ავხსნათ. შეჯიბრები ტარდება ერთი ტრადიციული, რაშიც ტარდება, ეს არის სპარინგი. ეს არის გუნდური სპარინგი და ტარდება ჩვეულებრივ ინდივიდუალური სპარინგი. რომელიც ბავშვები გვანახებენ. აი ხა თქვენ ხედავთ ჩემს ოპერატორს თქო რომ პატარა ბავშვების სპარინგი ვაჩვენოთ პიტაპიტეში როგორც საყვარლები არის. სანახაობრივად რო ვანახოთ რაში ტარდება. უბრალოდ სპარინგი ცოტა მოარტყი. ცოტა კონტაქტურად, მიდი, ცოცხლად. ეს არის ერთი სახეობა სპარინგი. ეს სახეობა სპარინგი ჩვეულებრივი, სადაც ქულები არის მუცელში, მკერდში და თავში. არ ურტყავთ წელსქვევით, არ ურტყავთ ზურგში. მეორე რაში არის? მეორე ეს არის თულები, ესაა ტექნიკური მოძრაობები, დგომები. ეს არის როგორც ინდივიდუალური, ასევე გუნდური. ახლა განახებთ ერთ-ერთ სანახაობას, მაგალითად გუნდურ თულს. და ამასობაში ისიც მითხარი, სანამ ჩვენ ვაჩვენებთ, რომ დავიწყოთ ვარჯიში, რომ ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს, ისიც როგორ გითხრათ, რამდენად უსაფრთხო არის თქვენი ტაიკვანდო? თუ გავითვალისწინებთ, რომ არის მრავალი დამცავი, ეს არის თავის დამცავი, ხელის დამცავი, ფეხის დამცავი, სხვადასხვა დამცავები ხდება, არ არის სრული კონტაქტი, ეს არის ასე ვთქვათ, ნახევრად კონტაქტური სახეობა. თუ მეტოქეს გადაუვარდება თავი დარტყმისგან, ეს ითვლება გაფრთხილებად. ანუ არ შეიძლება მეტოქესთან უხეში ზემოქმედება. ანუ პრინციპში უსაფრთხო არის. უსაფრთხოა სრულად კი. კიდე რა ხდება ეს ბიჭები აი ეს ხმას რო გამოცემენ ძალიან დამაინტერესებს. აი ეს არის ერთ-ერთი განსხვავება კარატესგან, ეს არის სუნთქვა და ტალღა. გადაადგილებისას ისინი იყენებენ სხეულის წონას. ასე ვთქვათ, ლივლივებენ, ესაა ტალღა. ლივლივებენ. კი. კიდე რა ხდება? აი გოგოები რა შვებიან? ეს არის ჩვეულებრივი დარტყმების კომპლექსი, ვანახოთ გოგოებიც. ვანახოთ, ხო, აუცილებლად, დამაინტერესებს. ეს არის მოძრაობა, რომლებიც ყველა გოგონასთვის მე მგონი ლამაზის უნდა იყოს, მოხდენილიც და უყალიბებთ ლამაზ სხეულს. ნეტა მე თუ ვცდი ამ ყველაფერს. ეს აუცილებლად. ეს შეიძლება ეხა მეც ვცადო, ლება? კი ბატონო. მოიცადე გოგოებმა ჯერ დაამთავრონ, მაგრამ რიგი რო დავარღვიო შეიძლება? მოვიდე. ესე იგი მე კარგად არ ვიცი, ვერ დავიმახსოვრე, მაგრამ ანუ ურტყამ ერთ ფეხს, ტრიალდები და ნახტომში გამიჭირელებან. გვანახება მასტერკლასი. პირდაპირ დარტყმა, უკან დადგი ფეხი და ტრიალდი. აი, კარგია. მცირედი ხარვეზებით. მცირედი ხარვეზებით, მაგრამ გამოვიდა. პირველი წლისთვის კარგი იყო. მოდი ეხლა შენი ჯადოსნური ის მაჩვენე, რაც წინა ჩარტოში მე აბსოლუტურად შოკში ჩავარდი ეს რომ ჩარტოში არა, უბრალოდ სანამ ჩარტო გქნებოდა, შენ ჩუმად მაჩვენე და მოდი პირდაპირ ეს ჩვენს მაყურებელს როგორ ტეხავ, რას ტეხავ? არა, ნუ ეს არაფერი სასწაულია, ესაა ჩვეულებრივი სასწაულია როგორ არა, ძალიან რთულია. ერთ-ერთი სახეობა შეჯიბრის ეს არის ტეხვები. ტარდება ბიჭებში 5 სახეობაში, გოგონებში 3-ში. არის სპეციალური დაფა, ვანახოთ ალბათ. ნახოთ. ხო. კი, მოდი ვაჩვენოთ. მანამდე მინდა რომ გიორგისთან, ლევან სანამ გიორგისთან არის, გიორგი არის ამ ბავშვების მასწავლებელი, გიორგი დილამშვიდობის. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. ესე იგი ძალიან დამაინტერესა როგორ უმკლავდები აი ამ პატარა ბავშვებიდან, აი ძალიან პატარებიც რო ყავს, რომ რამდენად გიჯები და ისიც მითხარი, რამდენად სასარგებლოა მცირეწლოვანი ბავშვის შემოყვანა აქ. კი ბატონო, შევეცდები ამ უწურავი პასუხი გაგცეთ. მცირეწლოვანი 5 წლიდან ვიღებთ მოსწავლეებს, როგორც ბიჭებს, ასევე გოგონებს. და აბსოლუტურად კმაყოფილია ყველა, იმიტომ რომ გაჯანმრთელების თვალსაზრისით და მოზარდისთვის, ხო, ეს არის სპეციფიური მიდგომა, ასევე მუშაობთ ინდივიდუალურად და გუნდურად. ორი სპეციფიკაა, ხო, რომ აღიზარდოს ჯანსაღი და გაწონასწორებული ადამიანი. პირველ რიგში ჩვენი პირველი ინტერესი ეს არის, რომ გონებრივი შესაძლებლობები, რა თქმა უნდა, და შემდეგ ფიზიკური. მარტო ფიზიკური შესაძლებლობა არაფერს არ მოგცემს, თუ გონებრივად არ და ჯანმრთელობისთვისაც სასარგებლოა. ჯანმრთელობისთვისაც ძალიან კარგია, გამაჯანსაღებელი ვარჯიშებიც არის ერთ-ერთი
ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი, ასე ვთქვათ, გამაჯანსაღებელი ვარჯიშები. წავიდეთ, მაინტერესებს ლევანი. კი ბატონო, გადავინაცვლოთ ჩვენს ლევანისა. ოპერატორს თხოვს რომ ვაჩვენოთ ლევანი ასეც გააკეთებს, ანუ გიორგიც დამეხმარება და ამის ეს არის რა არის მითხარი თან? სიმაღლეში დატყმა, ანუ ნახტომში ტიმიო, ესეთი სახელწოდება აქვს კორეულად ნახტომს. ტიმიო ეხლა შეასრულებს ოთონ გელიაშვილი. ერთ-ერთი ტიტულოვანი სპორტსმენი საქართველოში. ლევანის ხო ძალიან ტიტულოვანი ერთ-ერთი. კი, აზიის თასის მფლობელი. ეს იყო ტიმიო აფჩაგი ნახტომში. აზიის თასის მფლობელი გახდა, დიახ. ალმა-ატაში გამართულ საერთაშორისო აზიის ტურნირზე ლევანი გვასახელა და ოქროს მედალით დაუბრუნდა ჩვენს ქვეყანას. ოქროს მედალით გვასახელა ლევანი. ეს ახლა რა არის? ეს გაიმართება იქ ბუდაპეშტში. ეს არის შეჯიბრი ნახტომში და ანუ სიმაღლეზე ნახტომში დარტყმებს ფეხით და ჩვეულებრივად სპეციფიკა როგორც ამაში დემონსტრაციულ თვალსაზრისით სანახაობრივად ასევე არის ტეხვებში, როგორც ტექნიკურ კომპლექსებში შეჯიბრი, აი კარატეში არსებობს კატები, აქ არის ტულები ქვია და თულები არის ჩვენთან. ამ თვალსაზრისით არის შეჯიბრები, ანუ თულებში. ჩვენი მაყურებელი ხედავს სხვა ერთ-ერთი სახეობა შეჯიბრის იქნება. დიახ, ერთ-ერთი ერთმანეთს შეეჯიბრებიან ტაიკვონდოის სპორტსმენები ნახტომში, ასე ვთქვათ, შესრულებულ დარტყმებს, ანუ გვერდიდან, პირდაპირ და სიმაღლეში რა. მე ყველაზე ძალიან რა მომეწონა ხო იცი თქვენთან? რა? აი ლევანიმ რო გატეხა ის საოცარი რაღაცა. ამას ეწოდება კიოკპა, ანუ მყარი საგნების მტრევა. მე მინდა ჩვენს მაყურებელს უთხრა რომ გიორგიც სამეთანხმება რომ როგორ გგონიათ რომ გამოვლენ აქ და აგურებს ტეხავე. სულ ნულაც უკაცრავად ეს არის ძალიან რთული. მართალია ეს არის პლასმასი, მაგრამ ამის გატეხვა გაცილებით რთულია, მე აქ მითხრეს ბიჭებმა. ვიდრე აგური ცოდნა, ვარჯიში, ტექნიკა მიზანი და ასე შემდეგ. ძალიან სპეციფიური მიდგომა ჭირდება ამ ყველაფერს. ეს არ არის მარტივი, როგორც ეს შეიძლება ვიღაცის ერთი შეხედვით მარტივი ჩანა. ძალიან სუდი არა, რთულია. რთულია და მტკინვეული დამერწა. ვარჯიშს მოითხოვდა. და ლევანმა ეს მე წეღან გატეხა ჩართვაში არა ისე გატეხა და მოდი ამით დავასრულოთ და ჩვენს მაყურებელს იქნებ ანუ ეს რო ვთქვათ რომ ეს არაფერი განსაკუთრებული არ არის განსაკუთრებული ჩვეულებრივი ფიცარია არაჩვეულებრივი ძალით უნდა გატეხო ოღონდ უნდა დაატყას თავი არის მიზანი ვარჯიში და ძალა მე რა თქმა უნდა უბრალოდ სიზუსტე ანუ მსოფლიოზე ასეთი მსგავსი დაფა უნდა გატყდეს 3 რომ მიიღოთ რაღაცა შედეგს ხვალეც იქნება ეს და ნუ მსოფლიოც ეს ხვალენდელი შეჯიბეს საერთაშორისო ტურნირი უბრალოდ ეს ამ მსოფლიომდე მოსამზადებელი. ასე ვთქვათ, ჩამოდის 10-მდე ქვეყანა, რომელიც ემზადება წინასწარი მოსამზადებელს გადის ასე ვთქვათ ერთმანეთთან ვარჯიშის დროს. და მსოფლიოზე იქნება ეს ყველაფერი უფრო ასე ვთქვათ დიდი მასშტაბებით. და თქვენ გყავს არ მინდა ისე დავამთავრო ჩართვა რომ ოთო ხო? ოთარი რომელიც დილამშვიდობი. გამარჯობათ. და როგორც ვიცი ოთარი არის იტალიაში მიყავთ რომ მსოფლიოზე. ადამიანი რომელიც ჩამოვიდა ირლანდიიდან არის ირლანდიის ნაკრების წევრი. ჩვენ აქ უკვე საქართველოსი ორმაგი მოქალაქე რომელიც დაგვეხმარება მსოფლიოზე მივახციოთ შედეგს. და დარწმუნებული ვარ რომ შედეგს დაეხმარებით და კარგი შედეგი ვაკეთებთ ყველაფერს იმისათვის რომ არ დაბრუნდეთ ხელსარილები. ანუ იქ 9 წელი ვივარჯიშე და იქ ჩავდე ჩემი ოფრი და მონდომებანისთვის რომ ჩამოვიდე და აკაურებს, ანუ ჩემებს დავეხმარო, გაუზიარო ჩემი გამოცდილება, მივახწერნო რაღაცას და დარწმუნებული ვარ რაღაცას მაინც ჩამოვიდან. თუ არა ოქროს, ორ ოქროს მაინც. ოქროს ჩამოვიდა და მოდი დროში ჩვენ ვართ შეზღუდულები. შეგიძლია ამით დავასრულო. აი ხა დაგემშვიდობებით და ლევანი თქვენ პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ როგორ გატეხავს რა ქვია ამას დაფა, ფიცარი. ხო, არის საგანი რომელიც ჯდება, ანუ თქვენ ხედავთ როგორი მტკინვეულია, არ ვიცი, მეშინია ხა ცოტა ნერვიულობ. მოდი გიორგი აქ. მომხნევთ ლევანი ერთად, მაკო და კოტ. გაშლი ხელის გვერდაზე და დაძაბულები გიყურებთ ნინო. ლევანი. ცოტა გაწერდი ბიჭო. ოჩა, ღეწი არ მეპარებოდა პრინციპში. მაგარი ხარ, წარმატებებს პანდრო შენსადე გეხვეწები. არა, კოტე, მადლობ, მე ამას არ ვცდი. შენსადე მოდი რამე. ცადიო მეუნები. დაიჭირე. ძალიან დიდი მადლობა, ესეთი კარგი ჩართვა. დაიჭირე, მე არ მინდა მე ამ მე დავიჭირო მე როგორ გავწევ. ევროპაზე და ზოგადად სულ წარმატებულები ყოფილიყავით. დიდი მადლობა.